მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩემს YouTube არხზე. დღევანდელ ვიდეოში განვიხილავ ყველაზე აქტუალურ ტრენდებს მოდის სამყაროში 2025 წლის გაზაფხულისთვის. ამიტომ თუ გაინტერესებს რა იყიდა შენი საგაზაფხულო გარდაქმნისთვის, აუცილებლად გააგრძელე ყურება. ზოგადად ტრენდებს არ მიყვები ხოლმე, მხოლოდ იმ შემთხვევაში ვარ ჩემნითებს, თუ ვიცი რომ ძალიან მოუხდება ჩემს გარდერობს, ჩემს სტილს და რაც თავარია მე. და პირველი რჩევა, რითიც მინდა რომ დავიწყო ვიდეო არის ის რომ აუცილებლად თქვენს გემოვნებაზე დაყრდნობით აარჩიეთ ეს ნივთები და არ შეიძინოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ეს მხოლოდ ტრენდია თქვენთვის და ამ ნოტაზე უკვე გადავიდეთ პირველი ტრენდის განხილვაზე. პირველი ტრენდი არის ზამში. ზოგადად ზამში ხშირად ასოცირდება ხოლმე შემოდგომა ზამთრის კოლექციებთან, თუმცა როგორც ჩანს ამ სეზონზეც ძალიან აქტუალურად შევხვდებით ზამშის აქსესუარებს და ტანსაცმელს. თუმცა ასევე ზამშის სტაილინგის რამდენიმე მიმართულება არსებობს. გაზაფხულისთვის ბევრ კოლექციაში უფრო მეტად ბოჰემური სტილის ზამშის ნივთებს შევხვდებით. ძალიან აქტიურად შემოვიდა ზამშის სეტები, მაგალითად პიჯაკი და ქვედა პოლო ზამშის და თუ ზარაში და ეს მაღაზიებში ხშირად დადიხართ ხოლმე, ალბათ თქვენც შეამჩნევთ ამ ტრენდს. მე პირადად ძალიან მომწონს ზამშის აქსესუარები და წინა სეზონზე, ანუ შემოდგომა ზამთრისთვის შევიძინე ყავისფერი ზამშის ჩექმა, რომელიც ძალიან კარგად გამოვიყენე ზამთარში და ვფიქრობ, რომ გაზაფხულისთვისაც ძალიან კარგი იქნება სხვადასხვა ლუკების ასაწყობად, სანამ ძალიან დაწყება, რა თქმა უნდა. და ძალიან მომწონს ზამშის და ძალიან გოგოშკული, ესეთი ფრიალა კაბების კომბინაცია და ამ ნოტაზე ასევე ძალიან მომწონს ზამშის კაუბოის სტილის ფეხსაცმელები, რომლებიც მგონია რომ ძალიან უხდება კონტრასტში შედარებით უფრო ქალურ და ფრიალა ტანსაცმელს. შემდეგი განვიხილოთ ცხოველის პრინტი. ვიცი რომ ბევრისთვის ეს ტრენდიც არ არის და თითქმის ყოველდღიურად იყენებენ ხოლმე ესეთი პრინტის ტანსაცმელს და ლეოპარდის პრინტის. მəni არაფერი შემიძენია მსგავსი, თუმცა ამ სეზონზე გადავწყვიტე რომ ეს ჯინსი შევემატებინე ჩემი გარდერობისთვის და ძალიან გავერთე სხვადასხვა ლუკების მოფიქრებით და მგონია რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა ვარიაცია არსებობს, როგორც შეგვიძლია რომ ჩვენს გარდერობში ესეთი პრინტი შემოვიდან. ეს ტრენდი უკვე რამდენიმე სეზონი არის, რაც აქტიურია, თუმცა გაზაფხულზე შედარებით უფრო მრავალფეროვანი არჩევანი გვექნება. ანუ გარდა ლეოპარდის პრინტისა, რომელიც მომდგომა ზამთარში ძალიან აქტუალური იყო, უკვე შემოგვემატება სხვა ცხოველების პრინტები, მაგალითად გველის ტყავის პრინტის აქსესუარები ან ტანსაცმელი, ასევე ზებრის პრინტის აქსესუარები და ტანსაცმელი. მე ყველა ძალიან მომწონს, თუმცა განსაკუთრებულად მომწონს გველის ტყავი, უბრალოდ მგონია რომ ტანსაცმელი ცოტა ზედმეტად გადაჭარბებული არის ჩემი სტილისთვის და ამიტომ აქსესუარებს დავჯერდები. და ტრენდი მესამე არის ვარდისფერი. ოღონდ ეს არ არის ჩვეულებრივი ვარდისფერი, ეს არის ძალიან ნაზი, თითქოს პუდრისებრი ვარდისფერი, დაახლოებით ესეთი. შარშან ძალიან ხშირად ხვდებოდით ხოლმე წითელს, ალუგლისფერს, ბორდოსფერს, მოკლედ წითელის სხვადასხვა ვარიაციებს, თუმცა ამ სეზონზე უკვე ნელ-ნელა გადავდივართ ვარდისფერისკენ. არ მოგატყობთ და მე ძალიან მომწონს ეს ტრენდი, ზოგადად ძალიან მიყვარს ვარდისფერი, თუმცა მგონია რომ ჩემი ფერი არ არის, ანუ ჩემი კანის თხოვნილობას ძალიან არ უხდება და ამიტომ სავარაუდოდ გამოვტოვებ ამ ტრენდს, თუმცა ძალიან მომწონს სხვებზე. გუშაულოს რომ ეს არ არის ბარბის ვარდისფერი, ანუ ძალიან ჭრეტელა აქტიური ვარდისფერი. ბარბის კინო რომ გამოვიდა, ძალიან კარგად მახსოვს რომ თითქმის ყველა მაღაზიაში ბარბით ინსპირირებული ფერის ტანსაცმელი იყიდებოდა, თუმცა ახლა უფრო დამჯდარი, ქალური, ნაზი, მშვიდი ვარდისფერი არის მოდაში. ტრენდი მეოთხე და ჩემი ყველაზე საყვარელი ტრენდი, რომელსაც ალბათ ტრენდსაც არ დავუძახებდი, იმდენად ჩემია, არის ბიზნეს სტილი. ანუ დახვეწილი პიჯაკები, სტრუქტურირებული ტანსაცმელი, მონოქრომატული შარვალ კოსტუმები, ძალიან მასკულინური ტანსაცმელი, გიჟდები ისე მიყვარს. ბევრ კოლექციაში ასევე შემხვდა 90-იანი წლებით ინსპირირებული ტანსაცმელი, მაგალითად მხრები რომ აქვს ცოტა უფრო ამოწეული, მაგალითად ბებიებს რომ ეცოთ ხოლმე ესეთი სტილის პიჯაკები. თუმცა პატარა ტვისტი, რომელიც შევამჩნიე წლევანდელ კოლექციებში, არის გამოყვანილი წელი. ზოგადად ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ძალიან მოდაში შემოვიდა oversize სტილის ტანსაცმელი, თუმცა მგონია რომ ნელ-ნელა უკვე ვუბრუნდებით ისევ ძალიან გამოყვანილი ტანსაცმლის ტრენდებს. განსაკუთრებით მათთვის, ვინც ზომაში ჩემნაირად პატარა ხართ,
ჩემსავით. სიმაღლეში oversize სტილს ამეტად ყოველთვის მომდგარი დასაცმელი უფრო მეტად გვიხდება. ამიტომ მგონია რომ ეს ტრენდი ჩვენ სასარგებლოდ არის. და მეხუთე ტრენდი, რომელზეც ძალიან მეცინება, არის შლაქსის სტილის ჯინსები. როგორ მახსოვს, სკოლაში რომ ვიყავი, მაშინ იყო მოდაში ესეთი შარვალი და ჩემმა მშობლებმა ჩამომიტანეს ერთ-ერთი მოგზაურობის შემდეგ. შოკში ვიყავი, იმდენად მომწონდა და გაუხდელად მეცვა ალბათ ერთი ყური თვე. და ვიცამბობ მე ხოლმე მოდა ბრუნავს და ძალიან ბევრი სხვა სტილი დაბრუნდა ვიცით 80-იანები, 90-იანებიდან და ასე შემდეგ. ამ ტრენდზე ეს ყველაზე მეტად დავინახე. ასევე არ ვიცი რამდენად ადამიანებს თვალს, თუმცა წლევანდელ Super Bowl-ის halftime show-ზე კენდრიკ ლამარს ეცვა ესეთი ჯინსები და შემდეგ ერთი კვირა, ორი კვირა ალბათ TikTok-ზე და Instagram-ზე ძალიან აქტიურად იყო განხილვის საგანი. თუმცა ძალიან გაშლილ შარვალზე მეტად მომწონს ეგრეთ წოდებული bootcut ჯინსი, რომელიც შედარებით უფრო მომდგარი არის ზევით და მხოლოდ ქვევით იშლება და ძალიან ლამაზ ფორმას აძლევს ფეხს და ძალიან მომწონს ოდნავ უფრო ქუსლი ამ ფეხსაც მოვთან, სქელი ქუსლი ძალიან მოხდება. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგიწონათ დღევანდელი ვიდეო და იმედია გამოგადგებათ ჩემი დაკვირვებები გაზაფხულის ზაფხულის კოლექციების ტრენდებთან დაკავშირებით. აუცილებლად გამიზიარეთ კომენტარებში, რომელი არის თქვენი საყვარელი ტრენდი და არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. დიდი მადლობა და დროებით.